ფოთის მერიაში კორონავირუსის საპრევენციო ღონისძიებების ფარგლებში ოპერატიული რეაგირებისათვის შექმნილი საკოორდინაციო საბჭოს სხდომა გაიმართა. შეხვედრაზე ქალაქში შექმნილ ეპიდსიტუაციაზე არსებულ რისკებსა და კორონავირუსის გავრცელების პრევენციისთვის ერთობლივად გასატარებელ ღონისძიებებზე იმშელეს. მერის განცხადებით, ფოთში დეზინფექცია მრავალბინიან კორპუსებს, საზოგადოებრივ ტრანსპორტს, ბაზარს, ცენტრალურ ქუჩებსა და ღია სივრცეებსაც ჩაუტარდება. დღეს მერიაში შეიკრება სამუშაო ჯგუფი, შესაბამისი სამსახურები და დავიგეგმეთ თუ რა ღონისძიებები უნდა გატარდეს ქალაქის მასშტაბით. კერძოდ, აუცილებლად გაგრძელდება საზოგადოებრივი ტრანსპორტის დეზინფექცია, ასევე საჯარო და ადმინისტრაციული შენობების დეზინფექცია. ამასთანავე შესაბამისი სამსახურების მიერ გამკაცრდება კონტროლი წესების დაცვაზე, როგორც ინფრასტრუქტურული სამუშაოების ჩატარებისას, ასევე კერძო სექტორის მუშაობისას. აგრეთვე განსაკუთრებული ყურადღება მიექცევა წესების დაცვას აგრალური ბაზრის ტერიტორიაზე და ქალაქში მოქმედ სხვა საწარმოებში. კიდევ ერთხელ მოუწოდებ ჩვენ მოსახლეობას, რა შეიძლება მაქსიმალურად დაიცვას ჯანდაცვის საზოგადოებრივი ორგანიზაციის რეკომენდაციები და გაუფრთხილონ როგორც საკუთარ თავს, ასევე თავიანთ ახლობლებს. ფოთის მერმა მოსახლეობას მოუწოდა გამოიჩინონ მაღალი სოციალური პასუხისმგებლობა, გაითვალისწინონ შესაბამისი რეკომენდაციები და მაქსიმალურად დაიცვან უსაფრთხოების ზომები იმისთვის, რომ თავიდან ავიცილოთ ვირუსის გავრცელება.